13 წელი გავიდა ქართველი ოლიმპიადელის ნოდარ კუმარიტაშვილის ტრაგიკული გარდაცვალებიდან. ეს არის მისი სახელობის მემორიალური დაფა ქალაქ ვისლერში და 2020 წელს ჩატარდა აქ ჩვენ ქალაქში, ბრიტიშ კოლუმბიაში, ქართველი დიასპორის სახელით საქველმოქმედო საღამო, სადაც დამზადდა ეს მედალი და საქართველოში 2022 წლის ზაფხულში გადაეცა ნოდარის ოჯახს. ეს არის ასევე ყველაზე ცნობილი პარკი ჩვენს ქალაქში და ასევე კანადაში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სტენლი პარკი, სადაც გაკეთდა ნოდარის სახელობის სკამი. Ეხლა კადრში გამოჩნდება ადამიანი თერას ჯოზეფი, რომელიც პირველი აღმოჩნდა პირველადი დახმარების გაწევის დროს ნოდართან ამ ტრაგიკულ მომენტში და მას შემდეგ ყოველ წელს ატარებს სხვადასხვა ღონისძიებებს ნოდარის სახელით, ნოდარის ხსოვნის უკვდავსაყოფად და ყოველთვის ახსენებს ნოდარს და ეს კეთდება მისი ყველა ღონისძიება ნოდარის სახელზე.